მას გახსნის ლეიბორისტული პარტიის პრეზიდენტობის კანდიდატი შალვა ნათელაშვილი. საღამოშუდობის მე მინდა მოგილოცოთ ყველას დღეს სამაღლებული. დღესასწაულია 300 არაგულის ხსენების დღე. სწორედ 223 წლის უკან თბილისში შემოჭრილ აღმახვად ხანს წინ გადაუდგა 300 არაგული, რომლებაც მიიტანეს სამშობლოს სამსხვერპლოზე თავიანთი სიცოცხლე და მათთან ერთად ბევრმა თბილისელმა, ბევრმა საქართველოსდან წამოსულმა მოლაშქრემ, მათ შორის თბილისში მაცხოვრებელმა აზერბაიჯანელებმა, სომხებმა, ქურთებმა. ეს იყო დიდი წინააღმდეგობა, სადაც დამარცხდით ფორმალურად, მაგრამ ეს დიდი გამარჯვების დღეც იყო, ვინაიდან სწორედ მაგალითი მომავალი თაობისათვის ბრძოლის და ქვეყნის გადარჩენის, აი თავიანთი სისხლით დაადუღაბეს 300 არაგველმა და მართლანთან დაღუპულმა კიდევ ბევრმა, რომელთა ვინაობა ჩვენ არ ვიცით. და ის ხალხი, ის ვაჟკაცები, ის მამული შვილები ქვეყნის ირანიზაციას ებრძოდნენ. იმ აღამახმად ხანს, იმ ნადირ შანს, იმ თამაშ შანს, იმ შახაბას საქართველოს გაცარიელება უნდოდა ირანული, თურქმენული ტომების ჩამოსასახლებლად. და ვერ წარმოიდგენენ ალბათ ის გმირები 200 წლის შემდგომ საქართველოში მოვიდოდა ერთი პატარა სულ მოკლე ნარკობარიგა, ნარკობარონი, რომელიც უვიზო რეჟიმს დაუწესებდა ამ 80 მილიონიან უდიდეს ქვეყანას, უდიდეს ცივილიზაციას, რომელსაც დღეს დიდი პრობლემები აქვს: ეკონომიკური, ფინანსური, მათ შორის ამერიკული სანქციები, მათ შორის გეოპოლიტიკური, მათ შორის კლიმატური. და ეს 80 მილიონი ადამიანი მზად არის სადმე გადაერჩინოს, თავი და წავიდეს. ბატონო, ამაზე მოდი მოგვიგებით. უვიზო ქვეყანას შორის, სადაც ირანელებს თავისუფლად შეუძლია გასვლა, ყველაზე მიმზიდველი, ყველაზე სამოთხე არის საქართველო, მათაც ვერ გამამტყუნებდა. დღეში ჩამოდის 20 რეისი აქედან და მიფრინავენ სარელი თვითფრინავები. ვარაუდით ამერიკელი ანალიტიკოსების, რომელიც გამოქვეყნდა მომავალ წელს 1 მილიონი ირანელი სტუმარი ჩამოაქ. არაფერი აღარ დარჩება საქართველოსგან და გამოვა რომ 300 არაგველის და იმ ჩვენი მარტყოფელების და მარაბდელების ბრძოლა წყალში ჩაყრილა, ხო? ამიტომ როგორც კი გავპრეზიდენტები, პირველივე ნაბიჯები იქნება უვიზო რეჟიმის დაკეტვა ირანთან. გასაგებია. ბინადრობის უფლების დამთავრება უცხოელი მეგობრებისათვის, რომლებიც აქ ჩამოდიან იმისათვის, რომ საკუთარი ინტერესები დაეკმაყოფილონ და დემოგრაფიული ვითარება შეცვალონ, უნდა თუ არ უნდა ეს ობიექტური გარემოება. ბატონო შალვა. ამიტომ დიდი ეროვნული საფრთხის წინაშე ვდგავართ და რა თქმა უნდა ამისათვის პირველ რიგში უნდა მოიცინოთ აი ეს ნარკობარონი, რომელმაც აი ამისთანა ისტორიას შეახვედრა კომპანია ომეგა ჯგუფი. ბატონო შალვა, დღეს გავრცელდა მეექვსე აუდიო ჩანაწერი. რამდენად ადეკვატური არის ხელისუფლება იმ ჩანაწერების მერე, რასაც ხედავს საზოგადოება? არ შეიძლება რომ ასე ერთმანეთის მიყოლებით გადიოდეს ეს ჩანაწერები და რაღაცა სიმართლე არ ერიოს, ხო? გამოდიან და საუბრობენ ავთენტურობა. პირდაპირ გეტყვით, როდესაც ცოცხების კადრები გავრცელდა, არავის არ მოუთხოვია მაშინ ავთენტურობა. განა ეს რო ჭირდება იმისათვის, რომ პროკურატურამ დაიწყოს შესაბამისი რეაგირება? მე პირადად როგორც მოქალაქეს ეჭვარ მეპარება, რომ იქ წარმოჩინებული ფაქტები სრული რეალობაა. მე რო ვიყო პირადად მოსამართლე, ყოველგვარი ექსპერტიზის დასკვნით ამ ჩანაწერებს ვაღიარებდი მტკისებულებად. ამის უფლება მოსამართლეს აქვს, სხვათა შორის სუბიექტურ წმენასთან ერთად, რომელიც პროცესუალური ნორმაა. შესაბამისად, ჩემი სუბიექტური წმენით ეს არის აბსოლუტური რეალობა და კარგად წარმოსახავს რა დღეში ჩააგდო ივანიშვილის რეჟიმმა ქვეყანა, მისი ყველა სეგმენტი და ყველა სტრუქტურა ბიზნესიანად, რა რეკეტის, რა ყაჩაღობის, რა წართმევის, რა ბიზნესის გაურთიერთ გადაფორმების, წილების შეგროვების სამყაროთ და მაფიოზურ წარმონაქმნად გადააქცია ქართული სახელმწიფო. და სხვათა შორის ამ მოსვენებისა და აი ამ მასალების ნახვის შემდეგ ალბათ არავის აღარება ეჭვი, რომ ქართული სახელმწიფოს ნაცვლად ჩვენ დღეს გვაქვს უკანონო შერეგებული ფორმირება, რომელიც გამჯდარია ყველა სტრუქტურაში, რომელსაც ემორჩილებიან ძალოვანი სტრუქტურები, რომელიც ბძანებლობს და ბატონობს არ მარტო პოლიტიკურ სისტემაზე, არამედ მთლიანად ქვეყნის ბიზნეს ეკონომიკურ სეგმენტზე, რომელსაც აქვს ძალიან ღრმად გამჯდარი დაუსჯელობის გრძნობა, რომელიც არც კი ფიქრობს დასაჯოს თუნდაც ფორმალურად ხალხის დასანახავად და ორთქლის ამოსაშვებად, ნუ გარკვეული თავისი კლანის წევრები, რომლებმაც ცოტა გადააჭარდეს, სიფრთხილე არ დაიცვეს, ზედმეტი წამოროშეს, აი ვთქვათ, წინა რეჟიმებს ეს შეეძლოთ თავიანთის გაწირვა იმისათვის, რომ ვთქვათ ორთქლი გამოეშვათ და
თქვათ ის გირგვლენას კონლები დაიჭირეს ხო? ფაქტია, მაგრამ ახლა მე რაც მოხდეს, ვიცით. იგივე ვთქვათ სხვა სიტუაციებში რეაგირება. იგივე იმ ციხის კადრებზე საქმე პირველი იმან აღძრა სააკაშვილის ხელისუფლებამ. იქ ვიღაცები დაიჭირეს იმ სცენების გამო, რომელიც იქ იყო ნაჩვენები. ანუ ამათ უკვე აქვთ სტადია, როდესაც არანაირი პასუხისგებლობის გრძნობა არ დარჩათ და ერთადერთი ამოცანა, როგორც ეს კრიმინალურ ჯგუფებშია მიღებული, ბოლომდე დაიფარონ და გადაარჩინონ თავიანთი თანამონაწილეები. წერე და იკითხე, მნიშვნელობა არა აქვს, რას გაავრცელებს მედია, რა დაიწერება გაზეთში, რა სიტყვის ნებისმიერი ტელეკომპანია, რა სიტყვის ნებისმიერი პარტია. აი ასეთ რეჟიმზე ხო არა გადასული, რომ აი წერეთ და იკითხეთ. მე ვფიქრობ, რომ მათთვის დამდგარია უკანასკნელი პოლიტიკური შემოდგომა და ისინი თვლიან, რომ ეს შემოდგომა უნდა გადააქციონ რთულად. რაც შეიძლება მეტი მოხიკონ კიდევ ეროვნული სიმდიდრე, ძალიან კიდევ მეტი მილიარდები გადარიცხონ საკუთარ ოფშორულ ანგარიშებზე, აპატიონ თავიანთი დანაშაულებრივი ჯგუფის მონაწილეებს და თანამონაწილეებს, ყველაფერი მათ შორის ის რაც ჩაიდინეს ომეგა ჯგუფის წინააღმდეგ, ხოლო ჩვენი ამოცანა, ჩვენი მიზანი უნდა იყოს, რომ ამათ ყველას ვაგებინოთ პასუხი, რომ ამათ მიიღონ სასტიკი დამარცხება რამდენიმე კვირაში საპრეზიდენტო არჩევნების ფორმატით, დაიწყოს ამათი დემონტაჟი, დაიწყოს მათ მიერ წართმეულის უკან დაბრუნება ბიუჯეტშიც, მათ შორის კონკრეტულ კომპანიებზე, ეხლა თქვენგან უკრიფავდნენ თვითონ ყუძე ქართული ოცნების ფონდისთვის ვითომ 12 ნახევარ ლარს, ხო? ყუძე. სიგარეტის ყუძე, ხო, როგორც 60 ლარი არჩევნების პერიოდში. ხო, ეხლა ამას ხო კრიფავდნენ და კრიფავენ, ხო? სხვა კომპანიებიდანაც ეხლა თქვენ ხმა მოიღეთ. თქვენი ასე ვთქვათ მფლობელები, კომპანიის ხელმძღვანელები აღმოჩნდნენ მებრძოლი ადამიანები, ზნეობრივი ადამიანები. არ დაუთმეს, ამხილეს უზნეობა და გამოიტანეს საჯაროდ ის ბინძური ეპიზოდები, რაც მოისმინეთ. მაგრამ თქვენს გარდა ქვეყანაში არის უზარმაზარი ბიზნესები და კომპანიები, ხო? მილიარდია, მილიარდს აღწევს მათი ბრუნვა. ისინი ხმას არ იღებენ. არა და ისინი ამ დღეში არიან, ეცლებია თლიანად. აი ესე, ესეთ შუა აზიური ანდაზა. თუ რუსული არის ეს რაც ხდება, აი აქ ეს კორუფცია. რუსული? ხო, აი ეს რა. არ გეტყვით ამას. შუა აზიური ანდაზა და ჩვენ კომპანიებზე რო საუბრობ. აი ვთქვათ მამალი რო გაპურტყნო ბოლომდე და არც ერთი ბომბული არ დაუტოვო, ხო, ამაყი მამალი ისეთი მებრძოლი. მზის სხივები ისე წვავს, რომ ვინც გაპუტა, იმის ჭრდილ ქვეშ არ ცილდება. იმას არ ცილდება. აი ზუსტად ასია გაპუტული ეს ქართული ბიზნესი, არ მარტო ბიზნესი, პოლიტიკური სპექტრიც, იქ შემოქმედებითი სპექტრიც თუ კიდე სხვა დარგები, მაგრამ ამ შემთხვევაში საუბარი გვაქვს ბიზნესზე. აი ესე მამალივით, ოდესღაც ამაყი თავმოყარე მამალივით გაპუტული და სავენტი პატრონი ჭრდილს არ ცილდებიან. თქვენთან ეს ვერ მოახერხეს. მაგრამ აი ამ პოლიტიკითა და აი ამ რეკეტი და აი ამ შერღებული ფორმირებისა და ქურდული სამყაროს სიმბიოზით აღჭურული საქმის გარჩევისა და წილების განაწილების პრინციპით ეჭუხარგებარებოთ, რომ ივანიშვილმა მილიარდები იშოვა. ეს მილიარდები გადაბანდებულია ჰონკონგში, დუბაიში, ვირჯინის კუნძულებზე, მარშალის კუნძულებზე, პანამაში. ეხლა პანამაში ამას საიდუმლო ანგარიშები ამოუგდეს ამერიკულ საერთაშორისო ჟურნალისტთა საგამოძიებო ჯგუფმა, ეს кайხნის ამბავია. საიდუმლო ანგარიშები ამოუგდეს, რომელიც არ იყო ივანიშვილის მიერ დეკლარაციაშიც კი ნაჩვენები, მაშინ როცა ის პრემიერ-მინისტრობისა და პოლიტიკოსების ჯამს ვალდებული გახდა დეკლარაციაში თვითონი კაპიკი აღენოს ხა. არა ჩვენა იქ. ეს უკვე საციხე საქმე, მარტო ესაა საციხე საქმე. და ამოაგდეს ამ ჟურნალისტებმა ეს დარჩა რეაგირების გარეშე, ჯერჯერობით ნუ რეაგირების გარეშე, როგორც ხო ჩვენ დავსვით ეს საკითხი კონგრესში და აი მის მიმართ სანქციები, რომელიც დაარეგისტრირა კონგრესმენმა რასელმა, მის მიმართ სანქციების საკითხი, რომელიც დადგა ფინანსთა სამინისტროში სენატორ კრუზის მეცადინეობით და დიდი მოგებული თანადგომით, აქედანაც გამომდინარეობს, რომ იქ მილიონიანი ბრუნვებია, რომელიც არ არის ნაჩვენები, მილიონიანი ტრანზაქციებია, იქ არის ძალიან საეჭო გარემოებები იარაღის კონტრაბანდის, ნარკოტიკების ბრუნვის, აი ამ კომპანიებთან მიმართებაში და იმ ოფშორში. იქ საერთაშორისო 20 მილიარდი აღმოჩნდა რუსებიდან გადამალული, რუსი ოლიგარქებისგან გადამალული, ასევე საიდუმლო ანგარიშები. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს გარკვეულწილად რუსული მოვლენაც არის, ეს რეკეტი მონგოლური მოვლენაც არის, ასე აკეთებდნენ ის ხანები და ის ხარაყორუმში. ი ქვეყნის ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი ევროპის მოქალაქეა, საფრანგეთის მოქალაქეა. ხო, აი ეს კიდევ ძალიან ძალკე სერიოზული საკითხია, მისი მოქალაქეობის თაობაზე გარკვეული ინფორმაცია გვაქვს, ვინაიდან მოგმართა თვითონ იმპიროვნება, ვის საშუალებითაც ამან მიიღო მოქალაქეობა, ეს ქალბატონი გახლავთ, მანდილოსანი, რომელიც ახლა ემალება მის რისხვას ახალ ზელანდიაში, ქალბატონი ინგა პავლოვა, პირადად ჩვენ მოგწერა არაერთი ცრემლით დალტობილი უსტარი,
ეხლა ჩვენ ანუ რას შევთავაზეთ რომ მიეცა ჩვენება თუნდაც წერილობითი თქვათ ამერიკის კონგრესისათვის და საერთაშორისო ინსტანციებისათვის, იმიტომ რომ ეს სცილდება ერთი ქვეყნის იურისდიქციის ფარგლებს, რა ვინაიდან საფრანგეთში ამ პიროვნებამ მოქალაქეობა რომ მიიღო ყალბად იქორწინა ამ ქალბატონზე, ასევე ეს ქალბატონი როგორც წერ ჩვენ ეს დოკუმენტი დევს ჩვენთან, მის ბინებში, მოსკოვში არსებულ ბინებში გაფორმებული ჰქონდა ივანიშვილის აი ეს იარაღის გასაყიდი კომპანიები, რომლის საშუალებითაც 860 მილიონი დოლარის იარაღი გაყიდა ანგოლაში სამოქალაქო ომის მონაწილეებზე და რის გამოც, როგორც ვიცით, შემდგომში დაიჭირეს ფრანს მიტერანის ვაჟი, ბიზნესმენი პასკუალი, ჰაიდამაკი, მისი თანამონაწილეები და ეს იყო იმ როსკრედიტ ბანკის მეთაური, რომლის საშუალებითაც ტრანზაქციები ხორციელდებოდა და მილიონი ადამიანი შეეწირა მთელ ამ ისტორიას და აი სწორედ ეს ქალბატონი ამბობს, რომ ის ბინებში, მოსკოვის ბინებში იყო დარეგისტრირებული კომპანიები, რომლებიც აწარმოებდნენ ამ იარაღის კონტრაბანდული გზის რეგისტრაცია ხონდა კომპანიას, რომ რაღაცა იარაღი გადასცეს ვიღაცას. ანუ თაღლითურად აქ მოქალაქე. ხო, თაღლითურად, რა თქმა უნდა. თაღლითურად, ხო? აღძრულია საქმე პარიზში, იმის თაობაზე, რომ მას როცა სჭირდებოდა ხელი მოუწერა იმ ქალბატონს, ის ქალბატონი საფრანგეთის მოქალაქე იყო, მისავე ბინაში ცხოვრობდა თურმე. შემდგომ ჰაიდამაკის ბინაში აი ეს თანამონაწილე რო არის, რომელიც გამოცხადა თვითონ პარიზში და დაიჭირეს და მე გაუსრულების ხელწერილი აქვს რაღაცა აქვს აი ამ დიცა ანგოლაგეიტის საქმეზე და შემდგომ როცა უკვე მოქალაქე გახდა და აღარ დაჭირდა ეს ქალბატონი, ისე გაეყარა რომ ამ ქალბატონის თანხმობა არისო. ანუ ქალბატონმა ინგამ პოსტფაქტუმ გაიგო რომ მას გაეყარა ეს მეუღლე და ხო 12 გამშურვარის ოსტა ბენდერო ხორციდება ჯერ იმ სუკან ქალბატონზე და მე ეს ქალბატონ ესკალატორზე რომ მისდას აი დაახლოებით უხეშად რომ ვთქვა ეგეთ სიტუაცია. ანუ საქმე აღძრულია პარიზის შესაბამის პრეფექტურაში ამის თაობაზე. რა თქმა უნდა მოქალაქეობა საფრანგეთის მას ყალბათა აქვს მიღებული და ეს ჭირდებოდა სწორედ აი კრიმინალურ რუსეთში სისხლით ნაშოვნი და საქართველოსთან წაგლეჯილი ფულის თავშესაფარად. მე მაგალითად ამერიკაში მითხრეს როდესაც ვიყავი ბოლოს ვიზიტად რომ მან დაიწყო ამერიკული ბანკებიდან და ამერიკული აქციებიდან ქონების სასწრაფო გადაზიდვა საფრანგეთში, სადაც ის გზნობს როგორც ჩანს თავს დაცულად, იმიტომ რომ საფრანგეთის მოქალაქეა, რის გამოც მეძულებული გავხდი მიემართა ჩვენი მეგობარი საფრანგეთის სენატისა და რესპუბლიკის საბჭოსთვის, პარლამენტი მაგათი ორი პალატისგან შედგება და პირდაპირ მეთქვა რომ არ შეიძლება ჩვენი მეგობრობა შეეწიროს ივანიშვილის ქონებას, მის მილიარდებს, მის კრიმინალურ მოღვაწეობას და ამიტომ მიიღეთ ზომები და ანგოლა გეიძეც სადაც ფაქტი სახეზია და პატიმრობაც კი მოიხადა ხალხმა და საფრანგეთის ისტორიული ეს პრეზიდენტ მიტერანიშვილი არ დაინდეს და ის დაიჭირეს, რამენერად ამჭურვილი თაღლითსაც მისცემენ იმ პასუხისგებაში, ხო? ისევე როგორც ვთხოვე, რომ მის მიერ მოქალაქეობის ყალბად მიღების საკითხებზე გამოძიება დაჩქარდეს. ვიმეორებ, ეხლა რო გადავხედოთ ჩვენ ფრანგული მოქალაქეობის მიღებასთან დაკავშირებულ პროცედურებს, სასწავლო რამებს წაიკითხავ, რასაც არ შეიძლება აკმაყოფილებდეს, აკმაყოფილებდეს ივანიშვილი. ანუ უნდა იცოდე ფრანგული ენა და ფრანგულ ცივილიზაციასთან უნდა იყო ნაზიარები. ეხლა არის ფრანგული ბატონო ბიზნა? კარგი რა ფრანგული. ფრანგულა შეიძლება თაღლითობა იცის, მაგრამ რომელი ენა იცის ჯერ ერთი და მეორე რომელ ფრანგულ კულტურასთან არის ნაზიარები? არც წაუგითხი ალბათ, არც ბალზაკი, არც სტენდალი, არც პროსპერ მერიმე, ალბათ არც როდენის შემოქმედებას გაცნობია და პირდაპირაც ხედავს კაცი რომ წიგს მე არ გკითხულობ, ჩემს მეუღლეს ვავალებ წაკითხოს და მე ეს მოკლე შენაც მიყვებო. ეს ხო განუცხადა იმ თავის ყოფილ ასე თქვა სპონსორობას რო უწევდა შენგელაიას გიორგის, ეს პირდაპირ ცნობილია. შესაბამისად, მან არც ენა იცის და არც ფრანგული კულტურის თანამოაზრე არ შეიძლება იყოს ასეთი ტიპაჟი, რომელიც წიგს აკითხულობს ელემენტარულად. ამიტომ დაწყებული თქვა იქ ხელისმოწერის პროცედურებიდან გაგრძელებული ლინგვისტური ცივილიზაციური მოთხოვნები და მას ეს მოქალაქეობა მიღებული აქვს ყალბად და დანაშაულებრივად. ხო, იმან კონკურენტმა იცის ფრანგული ენა. ხო, იმან გადაჭარბებულად იცის იმ დონეზე, რომ ქართული დაავიწყა. ასე რომ ის მეორე უკიდურესობაში გადავარდა, თუმცა მან ქართულიც არ იცის, ეგა უბედურებად არც ფრანგული იცის. ერთადერთი რაც მის ასე ვთქვათ მემკვიდრობა დარჩება ქართულ ენაში, ეს არის ჩა. ჩაეკითხა, ჩაქოთა,
ჩაი პასუხა ეს ჩადაამატა და ალბათ ახლა ეს რამდენად შეფასდება როგორც მეცნიერული ნეთმეცნიერული მიღწევა მე არ ვიცი მაგრამ დანარჩენი რა დანარჩენი ორი ანეკდოტი ჩვენ თემაზე ხალხი შედი ბუდკაში და იჯდე რაო ესაც ასე თქვა მისი იუმორისტული საგანძურიდან არა და არაერთხელ მითხოს რომ იმერეთი ეს იუმორის სამშობლოა დახვეწილობის სინატიფის და ეს იმერეთსაც კი იმ თავისუფლებასაც კი არ ცხვენ სადაც იმედია ღირსეული ხალხი ცხოვრობდა და ცხოვრობს ალბათ ისევ რამენაირად ეხლა ალბათ არ იქნებიან ისინი მოხიბლული ამდენი პრეტენზია როარი მათ თანასოფლელის მიმართ. რაც ნახეთ ამ აუდიო ჩანაწერებიდან ნელ-ნელა უფრო მძიმე და მძიმე მოსასმენი ხდება. რას ელოდება ხელისუფლება როგორ ჩანს არსებობს კიდე ბევრი ჩანაწერი. არ ფიქრობთ რომ ამით მდგომარეობას ხელისუფლება უფრო ძაბავს? ეხლა მე გეტყვით ხელისუფლება ელოდება 28 ოქტომბერს როგორმე გაათვიოს თავისი რომელიმე კანდიდატი, რომელიმე სატელიტი კანდიდატი. და შესაბამისად მეორე უკვე დაიწყება ახალი ეტაპი, აი ესე მოხრჩობის, ბიზნესის მოხრჩობის, საქმეების გაყალბების, ფაციფიცირების. ეხლა ამათმა პროკურატურამ რომ დაიწყოს გამოძიება, აგერ დაუძახეს იმ ყიფიანს 6-5 ყავდა და გამოუშვეს. რეკორდი მოიხსნა დაკითხვით. ჯერ მარტო ეს სერიალებია საათები და დღეები როაქ დაკავებული და 6 წუთში 10 წუთში როგორ გამოკითხეს და როგორ დაადგენეს შეშმერდება გაურკვეველია ამიტომ ისინი ელოდებენ ახლა 28 ოქტომბერს რომელიმე სატელიტი პრეზიდენტის გათრევას მე დაიწყებენ მზადებას 2020 წლისთვის რომ კვლავ დარჩენ ხელისუფლებაში ჩვენ ამის საშუალება და უფლება არ უნდა მივცეთ და 28 ოქტომბერს ეს უნდა იყოს პირველი სერიოზული გამარჯობა ქართულ ერისა ბოროტებაზე ნარკობარონებზე კორუფციაზე მოძალადეებზე კონების სამთმევებზე, ჩვენი შულების მომავლის აღკვეთებზე. აი ეს 28 არ არის არჩევანი, თქვათ ნათელაშვილსა და თქვათ ივანიშვილის რომელიმე სიმპათიით აღჭურვილ კანდიდატ შორის. არჩევანია ან მომავალზე, ან იმ წუმპეზე, სადაც ვზივართ. აი ეს მდგომარეობა. იმედია ახლა ქართული ხალხი ყოველთვის მომავალს იჭერს. როგორ ფიქრობთ იმ შემთხვევაში თუ გახდა ქალბატონი ზურაბიშვილი ქვეყნის პრეზიდენტი და 28-ში გამოაცხადა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ რომ სწორედ ის არის ქვეყნის პრეზიდენტი. დაიწყება თუ არა საპროტესტო აქციები ქუჩაში და ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა გავიდეთ ქუჩაში, დაუძახოთ ხალხს და ქუჩიდან მივახციოთ ჭეშმარიტებას და შედეგს და ქვეყნის გადარჩენას. ანუ სხვაგზა არ ჩემოსალუნელი. რევოლუცია მშვიდობიანი რა თქმა უნდა. აბა ახლა მოძელადეების მიმართ ლექციების კითხვას და აკადემიის ზრაზრი აქვს. სახალხო საპროტესტო მუხტი უნდა აგორდეს ქუჩაში, სადაც ყველაფერი უნდა მიიღოს მონაწილეობა, მიუხედავად პარტიული რაღაცა კანდიდატური კუთვნილების, რაღაცა საზოგადოებრივი ფუნქციების თუ შეხედულებებისა და იმ ერთიანმა ძალამ უნდა ეს ბოროტება დაამარცხოს. სხვა შემთხვევაში ეს გამარჯობა იქნება იმის ნიშანი, რომ რეკეტი გაგრძელდება, ვერც თქვენ მიაღწევთ ჭეშმარიტებას, ვერც ხალხი მიიღებს სამუშაოს, ლუკმაპურს და დაგვითესავენ შიმშილებულ გაუბედურებულ ხალხს მარიხუანას პირდაპირ ეზუებში და გვეტყვიან რომ ჰა მოწიე და გაერთე და ამით გაატარე. დღეს არის ქალბატონმა ზურაბიშვილმა ჩვენს თემაზე საერთოდ კომენტარის გაკეთება რომ ის ამბობს რომ ჯერ უნდა შეისწავლოს საკითხი და შემდეგ გააკეთებს კომენტარს. ეხლა როგორ არის ცით შეიძლება აქ ზედმეტად ლირიული ვიყო და არასწორი ვარ მაგრამ მე ბავშვობიდან მეწოდებოდა სატელიტები. აი სატელიტი რო არის ადამიანი და რო დაკარგავს ნებელობას და თავის მეობას, ანუ თავის ეგოს, როგორც ფილოსოფოსები იტყვიან, ის ძალიან საცოდავია და იმავდროულად ძალიან საშიშია. პოლიტიკაში განსაკუთრებით, იმიტომ რომ შეუძლია ისეთი ცოდვა ჩაიდინოს და ისეთი ბოროტება ქმნას, რასაც თვითონაც ვერ იფიქრებდა. ამიტომ ეს ამ ქალბატონის მიმართაც ვრცელდება ჩემი ეს შეცოდების გრძნობა, რომ შეიძლება ვინაიდან წინა საარჩევნო რეჟიმში ვართ, თუმცა გარკვეული პრობლემების გამო, რომელიც შეექმნა ტელეკომპანია იბერიას, ამას ვერ ვაკეთებ ჩვენ სრულყოფილად და მინდა შესაძლებლობა მოგცეთ იმ შემთხვევაში, თუ თქვენ გახდით ქვეყნის პრეზიდენტი. პირველი რა არის თქვენი საარჩევნო პროგრამაში, რასაც თქვენ ამურჩევლოს შეუსრულებთ? პარლამენტის დაშლა და ახალი საპარლამენტო არჩევნები. ახალი ეროვნული ერთიანობის კოალიციური მთავრობა და სიმდიდრის ხალხზე და საზოგადოებაზე თანაბარი გადანაწილება, რომ ჩვენს ქვეყანაში არ იყოს უმუშევარი, ფშიერი, უპენსიო, ჩვენს ქვეყანაში არ იყოს დაჩაგრული ადამიანიც და ბიზნესიც, არ იყოს წართმეული ქონება და ვიღაცაზე გადაფორმებული, დამთავრდეს მეწილეობა, დამთავრდეს სატელეფონო სამართალი სასამართლოებში და მთელი რესურსი ქვეყნის ბიუჯეტის და მიწისქვეშ და მიწისზედა არსებული სიმდიდრეები ვიმეორებ გადანაწილი და საზოგადოებაზე და წარიმართოს ის ჩვენ მომავალთაობაზე, განათლებაზე, ჯანმრთელობის დაცვაზე, ადამიანის პიროვნულ განვითარებაზე,
ჩვენი ახალგაზრდობის მასობრივ გაგზავნაზე საზოგადოებით იმ პირობით რო აქ დაბრუნდებიან და იმ სიმდიდრეს მატერიალურ კერა პირველში სულიერს და მერე ეს მატერიალურად გადაიქნება აქ ჩამოვიტანენ აქ დააბანდებენ ნამდვილ დემოკრატიაზე როდესაც არავინ აღარ იფიქრებს ხელისუფლებაში მოვიდეს გაყალბების გზით ძალადობის გზით წილების შეგროვების გზით მასმედი სრულ თავისუფლებაზე როდესაც არ ეთყვიან ტელევიზიას და მის პრობლემებს რო იცი რაღაცა არ მომეწონა იქ ვიღაცა გამოვიდა ოპოზიციონერი და ჩემზე წაიკბინა რაღაცა წაიკბინა ეს იმის პასუხისმგებლობის საკითხია ტელევიზიები მასმედი უნდა იყოს თავისუფალი ყოველგვარი დიქტატისგან ყოველგვარი იმისგან რომ ბიზნესმის იმად გადაიქცა სტუდიებად თელიგი ტელევიზიები აღარ ჩამოთვლი ახლა თქვენ არ გიყვართ ხოლმე კოლეგებს დარგვაცვლი ამას მაგრამ შეგიძლიათ თქვენ არ გვათქმევნოთ მაგრამ ფაქტის სახეზეა ხო აგერ თელიგი ტელევიზიები გვიმტკიცებენ რომ ხელფაზე კარგი სამუშაოზე კარგი განათლებაზე კარგი დაოჯახებაზე კარგი მარიხვანას მოწევა და მას გვიმტკიცებენ ტელევიზიები ეს არის მასმედია მასმედია იქნება თავისუფალი სრულია და სიმართლის თქმელი შესაბამისად ქვეყანა იქნება დაცული საგარეო და საშინაო საფრთხებისგან ირანიდან და არაბეთიდან ჩამოსული მიგრანტებიდან დაწყებული საგარეო პოლიტიკური მწვავე თემები დამთავრებული ეს ყველაფერი იქნება უმაღლეს დონეზე აყვანილი საერთაშორისო ტრიბუნებზე ჩვენ სტრატეგიულ მოკავშირეებთან ჩვენი დაცულობა გაიზრდება დაიწყება ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის პროცესი დაიწყება დეოკუპაციის პროცესი ისეთ დონეზე მივიყვანთ იმდენ ზარას მივაყენებთ პროპაგანდისტულად ეკონომიკურად ყველას ვისაც უნდა რომ ქართული ტერიტორიის ხარჯზე თავისი ქისა შეევსოს და თავისი რუკა გაზარდოს რომ ეს ყველა მიხვდება იმას რომ ჯობია დათმოს ჯობია ერთიანი საქართველო ჯობია ოკუპირებულ ტერიტორიებზე დაბრუნებული ჩვენი დევნილები და იქიდან გასული უცხო ქვეყნის ჯარი ეხლა მე არ დამოვიწყდება ეს არ შემიძლია რა ძალიან მოკლედ ნიკამელია გველოდება ბატონო უკვე და გელათში გახდით ამასინად გელათობაზე და ბუნებრივია მივიახლეთ დიდი მეფის დავით აღმაშენებლის საძვალეს სადაც დიდი ლოდი დევს ცნობილი წარწერით ყველა ქართულმა გულზეფეხედ გადამეროს რა თქმა უნდა გულზეფეხედ გადავლა არც მეფიქრია ჩოქვით გადავდივართ იმ რომ დაიბარა ერთია და ჩვენ თუ გვაქვს ამის უფლება ფეხზე გადავუვაროთ ფეხით გადავუვაროთ დავითის გულს ეგ მეორე საკითხია ჯერჯერობით ფიქრობ არ გვაქვს ამის უფლება იმიტომ რომ დავითი შექმნილი იმპერიიდან ძალიან პატარა რაღაცაა დარჩა და აი რომ დავიწყებთ უკან გაფართოებას და იმ პარამეტრებამდე მივალთ მე შეიძლება მოვალთაობამ გადავუაროს ხო და რას ხედავთ ჩემს წინ დგას რუსულად მოლაპარაკე ჯგუფი ორი ბატონი ქართველ თანხლებთან ერთად გიდი აღმოჩნდა ის და უსმად ერთმა დაიჩოკა დავითის საფლავზე და აკოცა ლოც მე ვიფიქრე რომ ეს ალბათ ან სლავურ სამყაროდან არის თქვა უკრაინიდან პოლონეთიდან ჩეხეთიდან სლოვაკეთიდან სადაც რუსებთან ზოგჯერ არც ისეთ კარგი ურთიერთობა ტომობრივი ნაციების მიუხედავად აღმოჩნდა ვლადივოსტოკელი რუსი რომელმაც განმიცხადა რომ ეს მეფე ჩემი მეფეც არის მე ვარ მართმადიდებელი ის იყო მესიის მახვილი და მე ყოველთვის დავიჩოქე მისაფლავთან ღმერთმა გაუმარჯოს ეგეთ რუსებს და ეგეთ რუსებს აი სწორედ მაშინ ვთქვი რო გავიდნენ ეს რუსი ოკუპანტები აქედან ოფიცრები გენერლები ჯარისკაცები და შემოვიდნენ აი ესე ტურისტებად ინვესტორებად მეგობრებად ვინ ეტყვის უარს ვინ არ დაუკრავს ტაჩს ამიტომ ჩვენ გვჭირდება ისეთი პრეზიდენტი რომელიც იტყვის სიმართლეს ეკნება სიმართლის თქმის უფლება ეკნება მორალური ზოგჯერ ამბობს პრეზიდენტი და პოლიტიკოსი სიმართლეს და თვითონ არის დასული იმით რის წინააღმდეგ გასაგებია მე პრობლემები არ მაწუხებს ეხლა 1000 ბიძურეს რო დაგაბრალებენ ეხლა მაგაზე არც ვწდები და არც პასუხს არ ვაძლევ არავის შესაბამისად 28 ოქტომბრიდან ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ ახალი დიდი საქართველოს მშენებლობა ან ჩავრჩოთ ვიმეორე ბიმჭაობში რომელიც ამ ნაკობარონმა მოგვიწყო და კიდე მოგვიწყობს შესაბამისად მე მგონი არჩევანი სრულად ნაკლებია მადლობა ბატონო შალვა რომ მოხდა წარმატებები მიიღეთ კაი მადლობა ლეიბორისტული პარტიის მადლობა და წინასწარ გელოცავთ თანაც ვაპირებ მადლობა ლეიბორისტული პარტიის საპრეზიდენტო კანდიდატი შალვა ნათელაშვილი პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს